დღეს და ვხედავ აი ასე წითლად შეღებილ სტალინის ქანდაკებას, რომელსაც რა თქმა უნდა თავამდე და ბეჭებამდე და გულამდე ვერავინ ვერ მიწვდება და ამიტომ ფეხებზე წაუშვეს ეს წითელი, მაგრამ ფეხებზე კიდია როგორც სტალინს, ისე მე, თქვენი ნაჯღაბნი, თქვენი ეს გაუთავებელი სისხლის წოვა ქართველი ხალხის რა დაგემართათ? თქვენ მშობელ ძაღლებო! აი მე ძალიან დიდ ბოდიშს ვუხდი ეხლა ჩემ წინაშე, ვინცა დგას იმას, რომ ასეთი უშველი სიტყვებით მოგმართოთ, მაგრამ რა გველის ძუძუ გაქვთ ნაწოვი, თქვენი დედა მოვტყან. აი ამას გეუბნები მე თქვენ ამ ჩემი სახლიდან, ჩემი კარიდან, რომელიც შემოაღწიეთ თქვენ გველებო, თქვენ გათახსირებულებო, შემოაღწიეთ თვითონ ჩემ სახლ-კარში, ჩემ სახლში და ჩემს კერძო საკუთრებას შეეხეთ. მე არ გამოეკიდები ამას, თუ ვინ გააკეთა ამას.